ჩვევიძინე. Პრინციპში რაღაცა კიდე მინდა, მაგრამ სამწუხაროდ აი ჰერმან ჰესეს ყიდვა მინდა და სიესტაში, მაგრამ არ აქვს ტერმინალი და ეს ტიპი პრობლემაა ჩემთვის, იმიტომ რომ ქეში დავხარჯა. ფრანგში იმიტომ რომ ყველა წიგნი ერთად არის და მეორე იმიტომ რომ ძალიან კარგი ფასდაკლებებია მართლა. Mindu ta Ana Karenina, da vei șevițe, ce gerobit vei face, da, da, neva, nu se va face. Da, chem să-ți spun, ia-ți cum ești, ca să-ți spui. Da, ia-ți cum ești. Era upire pe soba, ca să-ți spui, ești la șimina țilei obă. Ești romi, ia pa ce vei face, da, bravo, pe roani, ar ceva, ia, spate, spate, am un țeplu, pe bia, are să-ți dai tau, mă. Ჩავიძინე, ძალიან ბევრი ციგნი, სეინჯერის ციგნების ყიდვა მინდა და დიდი ხანია, ამჯერად მიოდექი და ყველა რაც გამოცემულია ჩავიძინე, რეი ბრედბერის ბაბუას ვერას ღვინო, ასევე ემილი დიკინსონის ლირიკა და რა ვიცი, ძალიან ბევრი რაღაც ისე ჩავსვათ, შორს წაგვიყვანს. თეთრის განმავლობაში ველოდები ხოლმე ციგნის ფესტივალს, იმიტომ რომ ძალიან კარგი ფასდაკლებებია, მიხარია მოსვლა, მიყვარს ციგნები და რა ვიცი, რაც მეტი გამოცემობა და მეტი ასე ვთქვათ, წიგნის მაღაზია მიიღეს ხოლმე მონაწილეობას, მეტი ხარჯის. Ახალი აპლიკაციებით, ახალი საკითხავი აპლიკაციებით, ეს აპლიკაციები iOS აპლიკაცია როგორც iPad-ზე, iPhone-ზე, iPod Touch-ზე შესაძლებელია ჩვენი წიგნების კითხვა, ასევე გვაქვს Android-ის აპლიკაცია და ასევე გვაქვს ახალი Windows-ის აპლიკაცია, რომელიც აუცილებლად ძალიან მოიწონება მკითხველებს. Გარდა ამისა, გვაქვს ბავშვებისთვის შევქმნილი საკითხავი აპლიკაცია ზღაპრები, როგორც ასეთი, რათა მათ ბავშვს ლოგავის გამოცემასთან ელექტრონული წიგნი, როგორც ასეთი ძალიან მოსახერხებელია. ამ 4 დღის განმავლობაში 23-დან 26 მაისის ჩათვლით გვაქვს 50%-იანი ფასდაკლება აბსოლუტურად ყველა წიგნზე, 1000-ზე მეტ წიგნზე, ანუ ყველა გამოცემული წიგნი, რაც კი ჩვენს ვებგვერდზეა თავმოყრილი. გარდა ამისა, ჩვენს სტუმრებს, ყველას, ვინც კი მოვა ჩვენს სტენდზე, გადაეცემოს 30%-იანი ფასდაკლების ბარათები ლიტერატურის გამოცემული თერასის 300-მდე ელექტრონული წიგნზე, რომლის გამოყენებაც შესაძლებელი იქნება 27 მაისიდან 30 ივნისის ჩათვლით. ეს გაიხსნა ციგნის თბილისის ციგნის 15 საერთაშორისო ფესტივალი, ამ ფესტივალის კონსულტორის გამოცხადება დიდი ხანია უკვე მზადდება და ფესტივალს წარმოდგენილი გვაქვს როგორც ახალი ციგნები, ისე ძველი ციგნები, გვაქვს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფესტაკლებები სხვადასხვა ტიპის ლიტერატურაზე და ასევე გვაქვს ძალიან საინტერესო პროგრამა, გვექნება ასევე 15 საუკეთესო დაჯილდოება და წელს მოაქვს გამოვლინდება წელს საუკეთესო ფილმის ავტორი. ციგნის ფესტივალი ჩვენ სფეროში ზოგადად საგამოცდილებას აქვს ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება, როდესაც მთელი წელი ელოდებიან გამოცდილებები. ეს არის საშუალება წარმოგვიდგინოთ კითხვები ჩვენი ახალი გამოცდილებების შექმნაზე, ფასდაკლებები და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ წელიწადზე გაიზარდოთ კითხვათა რიცხვი. ციგნის ბაზარზე, ციგნის ფესტივალზე ძახიან და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ დავინახეთ როგორ იზრდება ქართული ციგნის ბაზარი. ეს არის ერთადერთი საშუალება, რომ ადამიანებმა ნახოს ფაქტობრივად ყველა წიგნი, რომელიც საქართველოში გამოდის. სამწუხაროდ დღემდე არ არსებობს ესეთი საერთო კატალოგი, რომ ვიცოდეთ ერთ წლის განმავლობაში მაგალითად რაპროდუქცია შეექმნა საქართველოში, მაგრამ თვალსაჩინოებისათვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი. მე იმედი მაქვს, ეს კიდევ უფრო გაიზრდება და ჩემი ძველი იდეა არის, რომ ეს გახდეს იქნებოდესმე კავკასიური წიგნების ბაზრობა, სადაც სომხები ჩამოვიდნენ აზერბაიჯანელების და ამის გამო მე უფრო მეტ ყურადღებასაც მიაქცია მოსკოვეთში ამ წიგნის ბაზრობას. ლიტერატურის მუზეუმი ყოველწლიურად იღებს მონაწილეობას როგორც ასევე გამომცემლობა ამ წიგნის ბაზრობაში მონაწილეობას და მე მგონი საკმაოდ საინტერესო არჩევანი გვაქვს წიგნებისა, რომელიც შესაძლებელია ბევრისათვის საინტერესო იყოს მისაკუთრებით. გამომცემლობები და წიგნის მაღაზიები საკმაოდ დიდ ფასდაკლებებს აკეთებენ, შესაბამისად ამ დღეების განმავლობაშიც საკმაოდ იმატებს წიგნების რეალიზაცია. გარდა ამისა, შემდგომ პერიოდშიც ხელს უწყობს იქიდან გამომდინარე, რომ ხალხი ეცნობა წიგნებს და შეიძლება რაღაცა აკაველი შეიძინონ, მაგრამ შემდგომში აუცილებლად მოაკითხავენ ამ წიგნებს წიგნის მაღაზიაში. ჩვენთვის ეს არის კარგი საშუალება ვამცნოთ ჩვენს შესახებ, ჩვენი აქციების შესახებ, ჩვენი მომსახურების შესახებ და ზოგადად გავაცნოთ მკითხველ საზოგადოებას ჩვენი წიგნის მაღაზია Santa Esperanza.